მოვედი როგორც იქნა ჩემს ძმაკაცთან. ხერო, ახლა რამდენიმე სიტყვით გითხარი, რა ხდება დღეს აქ? მოკლედ, შეკრება გვაქვს, 2 წელია ამაზე ვფიქრობ, რომ შეკრება გავაკეთო. ანუ არაფერთან დაკავშირებით რაღაც დრიფტები და რაღაც კი, უბრალოდ შევიკრიბოთ, იმიტომ რომ ბევრი მაყურებელი ვინც შეჯიბრზე მოდიოდა ხოლმე, ზოგს უნდოდა მოსვლა, დალაპარაკება, ან ხელის ჩამორთვა, რა, ძალიან მარტივი ადამიანური რაღაცეები რა და შეჯიბრზე არ არის ხოლმე ამის საშუალება. მაგიტომაც გადავწყვიტეთ, რომ თბილისში წყნარ ადგილას, ესეთ ადგილას, წყნარ სიტუაციაში დრიფტების და რაღაცების გარეშე, ერთი შეკრება ჩავატაროთ, გავიცნოთ ერთმანეთი, პრიზები რაც შეგვიძლია და ჩვენ სპონსორებს რაც შეუძლიათ გამოვყავით, რომ მაქსიმალურად ყველა გავახაროთ. ეგ მშვენიერია. და რას ველოდებით დღევანდელი დღისგან? ანუ უბრალოდ ერთმანეთის გაცნობას, დამეგობრებას და კარგი დროის გატარებას. და ეს მანქანები რომ აქ გვიყენია, რას აა, ხო, ეს მანქანები არის გასათამაშებლად, მოკლედ. ანუ აუქციონს ვაკეთებთ ჩვენ, ანუ ყველაში გვაქვს დაახლოებით 800 დოლარიდან მეტი გადახდი, ანუ 800 დოლარად ვყიდულობდით ხოლმე, ნაწილ რაღაცეებს ვახარჯებდით და ვცდილობთ, რომ აი მართლა გეუბნები, ერთი პიროვნება არის ჩამოსული, მე მგონი გორიდან არის ჩამოსული და უნდა მანქანის შესყიდვა რა. და საბაზრო ღირებულება რო არის ამ მანქანების 800-900 დოლარი, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად იაფად გავყიდოთ რა. და თან მგონია რომ სახალისო იქნება აუქციონი, თან გავერთობით. მშვენიერი.